საინტერესო იცავს თუ არა ჩვენი ქვეყნის კანონი შრომით უფლებებში ობულების სარგებლობის დროს და როგორია ამხრივ საერთაშორისო გამოცდილება. დინა გვინიანიძე ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის სოციალური უფლებების პროგრამის დირექტორი ისაუბრებს თემის შესახებ. დინა მოგესალმებით. მოგესალმებით, მადლობა ჩართვის. ინა თქვენ მიერ წარმოდგენილ კვლევა ეხებოდა დედობის, მამობის და მშობლის შვაბულების უფლებას თანასწორობის შუქზე და როგორც ვიცით, მისი მიზანი იყო იმ ძირითადი ხარვეზების გამოვლენა, რომელიც არის როგორც საქართველოს საკანონმდებლო კუთხით, ასევე საერთაშორისო რეგულაციების გათვალისწინებით. ასე რომ, საინტერესო რა არის ძირითადი ხარვეზები, რომელიც გამოვლინდა კვლევის დროს? მადლობა შეკითხვისთვის. ნამდვილად ჩვენ რამდენიმე დღის წინ გამოვაქვეყნეთ კვლევა, რომელსაც ბოლო რამდენიმე თვე ვმუშაობდით და მთავარი მიზანი ამ კვლევის იყო გვენახა შრომითი კანონმდებლობის ნაწილში როგორ რეგულირდება და როგორ აღსრულდება მეორეს მხრივ დედობის, მამობის და მშობლის შვაბულების, ეგრეთ წოდებული კონკრეტული შვაბულების სარგებლობის საკითხები საჯარო და კერძო სექტორში. და მეორეს მხრივ გვინდოდა გვენახა როგორი იყო საუკეთესო გამოცდილება, მათ შორის ის მინიმალური საერთაშორისო სტანდარტები, რომელიც ადგენს დეკრეტული შვაბულების საკითხებს სხვადასხვა სამართლებრივ სისტემებში. მთავარი რაც კვლევამ აღმოაჩინა საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობის ნაწილში არის ის, რომ ჩვენი კანონმდებლობა დეკრეტული შვაბულების სარგებლობისას არის ცალსახა დისკრიმინაციული და ის თანასწორობას, ესე ვთქვათ, როგორც პრინციპს არ ეფუძნება და მეორეს მხრივ არის ძალიან დიდი აღზრდა და განსხვა ეროვნულ რეგულაციებს და ის საერთაშორისო მინიმალურ სტანდარტებს შორის, რომელიც არსებობს და არის დადგენილი და რომელთა ნაწილს საქართველო მიერთებულიც არის. მათ შორის ეროვნულ კანონმდებლობაში ძალიან ცხადად დავინახეთ ის, რომ ძალიან დიდი ასიმეტრია არსებობს შვაბულების სარგებლობის ნაწილში, კერძო და საჯარო სექტორში დასაქმებული ადამიანების კუთხით. სამწუხაროდ, ძალიან ცუდად ისვის თქვენი ხმა და შევესწრებით ეხა თავიდან დაგიკავშირდეთ და უფრო დეტალურად ვისაუბროთ თემებთან დაკავშირებით. მანამდე შეგვიძლია ვნახოთ გამოკითხვა ამ თემასთან დაკავშირებით და შემდეგ ისე დავბრუნდებით ეთერში. თქვენი აზრით, შეუძლია თუ არა მამაკაც დეკრეტული შვებულებით სარგებლობა? ვითიო? დეკრეტული შვებულება. არა, დეკრეტული შვებულება. თქვენ თუ აგიღიათ შვებულება სამსახურში მაგალითად? არა. არა, კი, შეუძლია, ნამდვილად შეუძლია. მე მგონი კი. თქვენ თუ გისარგებლიათ შვებულებით? დიახე, ხო. პირობები თქვენთვის როგორია, მისაღებია თუ არა? არ არის მისაღები. რატომ? იმიტომ რომ დღევანდელი სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე. არ არის შესაბამისი ანაზღაურება? არა. არა. რატომ? დეკრეტულ შვებულებაში გადიან ქალბატონები ფეხმძიმობის დროს. თქვენი აზრით? მე თავში ვიგავე. რატომაც არა, ვერთაც არა. შეუძლია? რატომ? მამაკაცი ხომ ფეხმძიმი არ არის? შეუძლია სავარაუდოდ. თქვენ თუ სარგებლობთ შვებულებით? არა, შვებულებით კი ეს დეკრეტულით არის. ფასიანი უნდა იყოს თუ არა შვებულება? არის ფასიანი შვებულება ისედაც. ხელსაყრელი არის თქვენთვის შვებულების პირობები ან მისაღებია? დაწყებამდებლობით ადგენილია, მგონი მისაღებია. დეკრეტული შვებულებით არა. რატომ? მამაკაცია და მაგიტავ. მხოლოდ ქალებს შეუძლია? რა თქმა უნდა. თქვენ თუ სარგებლობთ? მე რა თქმა უნდა მისარგებლია, მაგრამ ვერ წარმოვიდგენია მამაკაცმა დეკრეტული შვებულებით ისარგებლო. არა. არა. რატომ? დეკრეტული შვებულება მე მგონი ქალბატონების უნდა იყოს, არა მამაკაცების. შვებულება უნდა იყოს თუ არა ფასიანი ანაზღაურებად? კი ბატონო. თქვენ სარგებლობთ შვებულებით? ჩვენ არ ვართ დასაქმებული რომ სარგებლობთ. აკმაყოფილებდა თქვენს მოთხოვნებს, კმაყოფილი იყავით შვებულების? ნუ გადადო. ახლა მთლიანად კმაყოფილება ყოველთვის ფორმდის არ არის. უნდა იყოს თუ არა ანაზღაურებადი შვებულები? რა თქმა უნდა, უნდა იყოს და მე ამიღია. თქვენ გაკმაყოფილებდათ ეს მოთხოვნები? ნუ ახლა ნაწილობრივ არ მაკმაყოფილებდა, მაგრამ არც უკმაყოფილო დარჩენილა. არ მეფიქრია მაგაზე, მაგრამ დეკრეტული საზღვას არა. რატომ? ისე პრინციპში ადამიანს არა. შეუძლია. კი, კი, როდო ფიქრი ადამიანს არა. თქვენ თუ სარგებლობთ შვებულებით და უნდა იყოს თუ არა ანაზღაურებად? სასრული ანაზღაურებადი იყოს, კანონმდებლობა ითვალისწინებს მან ცოტა ისე, კანონმდებლობა ითვალისწინებს ანაზღაურება და არანაზღაურება და შვებულებს. თუ ხართ კმაყოფილი შვებულების პირობებით? კმაყოფილი არ ვარ, ნუ შემოთავაზების მეთოდით არ ვარ კმაყოფილი. არ ვარ კმაყოფილი. უკეთესი უნდა იყოს.
ძალიან დიდი მადლობა გიორგი ლელაძეს ამ გამოკითხვისთვის. ხო, აღმოჩნდა ჩვენ მათანამოქალაქეებმა ყოველ შემთხვევაში საკმაოდ ბევრ მარიცის რომ მამაკაცებსაც შეუძლიათ ისარგებლონ დეკრეტული შეხვედრები და რას ნიშნავს ზოგადად. ეს მიმართულება, როდესაც შეხვედრებას ვსაუბრობთ, ჩვენ გვერდდება ლინა ღვინიანიძე, ადამიანის უფლებების წყალობისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი. ლინა, არ ვიცი გესმოდათ თუ არა თქვენ ის პასუხები, რომლებიც გაჟღერდა, როგორც აღმოჩნდა, ძალიან ბევრი ადამიანმა არ იცის, რომ მაგალითად მამაკაცებსაც შეუძლიათ ისარგებლონ დეკრეტული შეხვედრებით. როგორ ფიქრობთ, რისი ბრალია ეს და რა არის მიზეზი? პირველი ალბათ ცხადად უნდა ვთქვათ ის, რომ ის, რაზეც ახლა თქვენი რესპონდენტები საუბრობდნენ, ძალიან კარგად აჩვენებს იმას, თუ როგორ გამოიყენება ზოგადად დეკრეტული შეხვედრება და რომ დასაკმაყოფილებს მათ შორის ქალებს, ვინც იციან, რომ აქვთ მისი სარგებლობის უფლება, მაინც უჭირთ დეკრეტული შეხვედრების გამოყენება რეალურად და პრაქტიკულ ცხოვრებაში. რაც შეეხება კაცების შემთხვევას, პრინციპში კანონმდებლობა არ არის ცხადი, აქვთ თუ არა კაცებს დეკრეტული შეხვედრების სარგებლობის უფლება, თუმცა ცხადია იმ ნაწილში, რომ ისინი ანაზღაურებად დეკრეტულ შეხვედრებას ვერ მიიღებენ. ამდენად რეალურად შეხვედრა საერთაშორისო გამოცდილება როგორია, ამხრივ საინტერესოა და რამდენად შეგვიძლია ჩვენს რეალობაში და პრაქტიკაში მისი გამოყენება? მნიშვნელოვანი არის, რომ კანონმდებლობა, რომელსაც ვამბობთ, რომ აქვს არაერთი ხარვეზი, უნდა გადაიხედოს და უნდა დაუახლოვდეს მინიმუმ, თუ ვერ მიაღწევს სრულად იმ სტანდარტებს, რომელიც გვაქვს. ძალიან მოკლედ რომ შევაჯავოთ პრობლემები, რაც არის ამ მიმართულებით, პირველი ვთქვათ ის, რომ კაცების ნაწილში, როგორც თქვით, დეკრეტული შეხვედრების სარგებლობის უფლება მათ აქვს თუ არა, ეს ძალიან ცხადი არ არის, თუმცა კანონი პრინციპში ამბობს, რომ არ აქვს და მათ არ ეკუთვნით ანაზღაურება, ეს არის სერიოზული პრობლემა და კაცები სწორედ ამიტომ ასევე ვერ გამოიყენებენ შეხვედრების უფლებას, იმიტომ რომ ანაზღაურება არის მთავარი მოტივი ატორი იმისთვის, რომ გამოიყენონ კაცებმა დეკრეტული შეხვედრების საკითხი და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? ასევე ეს არის მნიშვნელოვანი ქალთა კუთხით, ეს ნიშნავს საშინაო შრომის განაწილებას ქალსა და კაცს შორის, რაც ასევე მნიშვნელოვანია საოჯახო ვალდებულებების გაზიარების და ბავშვთა თანაბარის როლის, ეგრეთ წოდებული გენდერული თანასწორობის დამკვიდრებისთვის. მაგრამ ანაზღაურება ერთია, მაგრამ მამაკაცებს უმრავლესობა გამოკითხვაში აღმოჩნდა, რომ საერთოდ არ იცოდა ამ ფენომენის შესახებ, რომ მამაკაცებს შეუძლიათ ეგრეთულ შეხვედრებაში გასვლა. ეს ინფორმაციაც კი არ აქვთ. ალბათ პირველ რიგში უნდა მივაწოდოთ ყველამ ალბათ ეს ინფორმაცია, რომ მათ ამის უფლება აქვთ პირველ რიგში, რომ გავიდნენ შეხვედრებაში დეკრეტულში. როგორც აღვნიშნეთ, ანუ აქვთ თუ არა უფლება, ეს არის მართლადავის საგანი და კანონმდებლობა ცხადად უნდა განსაზღვროს, რომ მათ ამის უფლება აქვთ და მხოლოდ ამის შემდგომში შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რომ კაცების ნაწილში არსებობს დეკრეტული შეხვედრება და მეორე, მათ რომ გქონდეთ ინფორმაცია, თუმცა ინფორმაციაზე წვდომა არის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი, ასევე აუცილებელია შეეთვალოს ანაზღაურების საკითხები და დეკრეტული შეხვედრების ანაზღაურება კერძო სექტორში გახდეს ისეთი, რომ დასაქმებულ ქალს თუ დასაქმებულ მამაკაცს კონდეს რეალური мотиваცია, რომ რა არის ის ოპტიმალური ვარიანტი, რაც შეიძლება იყოს მამაკაცის ანაზღაურებადი, ანუ უნდა იყოს ისეთივე როგორც ქალბატონების შემთხვევაში, თუ რა იმას უნდა იყოს, თქვათ, ინდივიდუალური ან კერძო შემთხვევების მიხედვით გათვალისწინებული? როგორც წესი დაიგივე საერთაშორისო გამოცდილება ამბობს იმას, რომ ქალის და კაცის დეკრეტული შეხვედრება უნდა იყოს თანაბარი, თუმცა მშობიარობის და ფეხმძიმობის ფაქტიდან გამომდინარე, ქალის შეხვედრება შეიძლება იყოს ცოტა მეტი, რამდენიმე კვირით მეტი, ვიდრე ეს არის კაცის შეხვედრება, თუმცა ანაზღაურება უნდა იყოს თანაბარი დღეების და კვირების ოდენობით. რა თქმა უნდა, ქალზე გამოვა გაცილებით შედარებით მეტი, ვიდრე კაცის შემთხვევაში, თუმცა დღეების და კვირების ოდენობა ქალზე და კაცზე უნდა იყოს თანაბარი და არ უნდა ჰქონდეს მნიშვნელობა ვინ სარგებლობს ამ შეხვედრებით. მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება მივახციოთ იმას, რომ ქალის და კაცის იყოს თანაბრად დაინტერესებული იმით, რომ რეალურად გამოიყენონ შეხვედრება. და არის მეორე საკითხი, როგორ უნდა წახალისდნენ კაცები, სადაც არ არის კულტურული ნორმა ის, რომ გამოიყენონ დეკრეტული შეხვედრება და რეალურად გაიზიარონ საშინაო შრომა, წახალისდნენ კაცები და მათ რეალურად დაიწყონ ამ შეხვედრების გამოყენება. ამაზე არსებობს პასუხები, მათ შორის ევროპული გამოცდილება ამბობს იმას, რომ სახელმწიფოები მიმართავენ მათ შორის ბენეფიტების სისტემას, დამატებით საბონუსო საფინანსო მექანიზმებს იყენებენ იმისთვის, რომ კაცების მხრიდან შეხვედრების უფლების გამოყენება წახალისდეს და ეს არის რაღაც აბსოლუტურად კომპლექსური დაგეგმილი ღონისძიება. მათ შორის საინფორმაციო კამპანიები იმისთვის, რომ რეალური და ხელშესახები გახდეს შეხვედრების სარგებლობა. ამდენად უფრო მთავარი პრობლემა ეს არის ის, რომ კაცი უნდა განისაზღვროს ცხადად, როგორც შეხვედრების უფლებით მოსარგებლე სუბიექტი და ანაზღაურების საკითხები გადაიხედოს თანასწორად, როგორც ქალის, ასევე კაცის შემთხვევაში, თუმცა როგორც თქვით, შეიძლება ქალს ჰქონდეს რამდენიმე კვირით მეტი სხვაობა და განსხვავება უნდა იყოს. და კიდევ ერთი შეკითხვა და კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც გამოიკვეთა თქვენს კვლევაში, ეს იყო განსხვავება კერძო სექტორსა და საჯარო სამსახურებს შორის.
აქ როგორ არის საერთაშორისო გამოცდილება და აქ როგორი რეკომენდაციის მიცემა შეგვიძლია ჩვენ სახელმწიფოსთვის? პირველი ალბათ მაყურებლისთვის უნდა განმარტოთ, რაში მდგომარეობს ეს განსხვავება. როგორც ვიცით, საჯარო სამსახურში ანაზღაურებადი შეგულება ქალისთვის არის სრულად 6 თვის მანძილზე, ანუ მთელი საშობულებო პერიოდი ანაზღაურდება ხელფასის სრული ოდენობით, განსხვავებით კერძო სექტორისგან, სადაც დეკრეტული შეგულების ანაზღაურებისთვის გაიცემა ერთჯერადად მაქსიმუმ 1000 ლარიანი დახმარება და ეს არის ერთჯერადი დახმარების ფორმით არსებული ფინანსური ბენეფიტი და ის არ უტოლდება სრული ხელფასის ოდენობას, არც 50%-იან ოდენობას. რაც ნიშნავს იმას, რომ რეალურად არის ძალიან დიდი ასიმეტრია კერძო სექტორში დასაქმებული ქალის ანაზღაურებას და საჯარო სექტორში დასაქმებული ქალის ანაზღაურებას შორის, თუმცა მათ შორის საჭიროებების კუთხით განსხვავება არ არსებობს. ამდენად ძალიან ცხადია, რომ სახელმწიფო პოლიტიკა კერძო სექტორში დასაქმებული ქალების მიმართ არის დისკრიმინაციული და მათ რეალურად არ აძლევს საშუალებას გამოიყენონ შეგულება და პრაქტიკაც ამგვარი გვაქვს სამწუხაროდ. ქალები, რომლებიც კერძო სექტორში მუშაობენ, არიან იძულებული, მიუხედავად იმისა, რომ შეგულება არის უფრო ხანგრძლივი 6 თვემდე, არიან იძულებული ერთან ორ თვეში. ძალიან ხშირი შემთხვევა, როდესაც ძალიან მალე გადის ქალბატონები შეგულებიდან და ბოლო კითხვა რომ დავსვათ, საკმაოდ მცირე დრო გვაქვს და რა არის ის ძირითადი რეკომენდაციები, რისი მიცემა შეგვიძლია სახელმწიფოსთვის? აი, ძირითადი მესიჯები რომ გავაჟღეროთ სახელმწიფოსადმი მიცემული რეკომენდაციებს. პირველ რიგში არის მნიშვნელოვანი ის, რომ კანონმდებლობამ დაარეგულიროს ძალიან ცხადად, თანასწორად, როგორც კერძო, ასევე საჯარო სექტორში ის, რომ დასაქმებული კაცები არიან შეგულების უფლებით მოსარგებლე სუბიექტები, ანუ მათ უნდა ჰქონდეთ ცხადად უფლება გამოიყენონ დეკრეტული შეგულება. მეორე საკითხი, როგორც თქვით, არის ანაზღაურების საკითხი და თქვენს კითხვასაც რო გამოვეხმაურე, საერთაშორისო პრაქტიკებში განსხვავება ქალის და კაცის და ასევე კერძო და საჯარო სექტორში დასაქმებული ადამიანების ანაზღაურებას შორის არ არსებობს. რა თქმა უნდა, ჩვენ შემთხვევაში სახელმწიფო უნდა წავიდეს ამ გზით და უნდა აღმოფხვროს ის უთანასწორობა, რომელიც ანაზღაურების კუთხით არსებობს საჯარო და კერძო სექტორ შორის. და ბოლო საკითხს დავამატებ, მიზანი შეგულების სარგებლობის არის ის, რომ ადამიანმა, ქალმა თუ კაცმა ისარგებლოს ამ შეგულებით, ისე რომ მას შეინარჩუნოს მისთვის და მისი შვილისთვის ცხოვრების იგივე დონე, რაც მას ჰქონდა, როცა ის იყო დასაქმებული. ანუ 1000 ლარიანი დახმარება ცხადია, რომ რა თქმა უნდა არ არის საკმარისი. არის აბსოლუტურად არასაკმარისი. ამდენად ანაზღაურება არის ის მეორე მთავარი საკითხი, რაც უნდა გადაიხადოს ჩვენს კანონმდებლობაში, როგორც კერძო, ასევე საჯარო სექტორის მიმართ. ძალიან დიდი მადლობა, ლინა გვინიანიძე, იყო ჩვენი სტუმარი.